სახელითა მამისათა და დისათა და წმინდისა სულისათა. დღეს არის ხსენება წმინდა ნიკოლოზისა. იშვიათია ისეთი გამორჩეული წმინდანი, რომელსაც ამდენი მიმდევარი და ესეთი დიდი სახელი ჰქონდეს მორწმუნეთა შორის, ესეთი დიდი სიყვარულით და მთელი სისავსით ჰქონდეს მსახურება ხალხისგან, მოწიწება, მეოხება და ესე იგი მფარველობა. თან იმის გათვალისწინებით, რომ წმინდა ნიკოლოზი არის ისეთი წმინდანი, ვიზეც ყველაზე მეტი ყველაზე ნაკლები ცნობაა მოცემული ცხოვრებიდან. ანუ ის ზღაპრულ მითურ ესე იგი სამყაროდან გვაქვს მასზე ცნობები, ვინაიდან მყარი დოკუმენტაცია მისი ცხოვრების შესახებ არ არსებობს და მხოლოდ არსებობს ეს გადმოცემები და თან მასში როცა წმინდა ნიკოლოზის ცხოვრება არის ორი წმინდანის შეერთებული ერთი ძეგლი. სიმონ მეტაფრაზი იყო ესეთი ძალიან ცნობილი მოღვაწე, რომელმაც ესე იგი უამრავი წმინდანის ცხოვრებები მოიძია და დაწერა, შეთხსა და დააფიქსირა და აი წმინდა ნიკოლოზზე სწორედ ისარგებლა რა ორი რედაქციით ახლოს მყოფი ორი წმინდანი ცხოვრება, წმინდა ნიკოლოზის მიროლუკიელის და მეორე იგივე წმინდა ნიკოლოზის მღვდელმთავრის ოღონდ პანათელის ცხოვრება შეაერთა და ერთად გადმოსცა და ამით მთელი საუკუნეების განმავლობაში 10 საუკუნე ფაქტიურად ორი ადამიანის ცხოვრება არის გაერთიანებული. ამიტომ ბევრი რამ, რაც წმინდა ნიკოლოზს მივაწევთ ჩვენ და გონია, არის მეორე წმინდა ნიკოლოზის. თუმცა დიდი სხვაობა ამათში არ არის, ორივე მღვდელმთავარია და ერთი და იგივე ლიკიის მიდამოებიდან არიან ორივე. ეს არის თანამედროვე მირონ ქალაქი იყო, ესეთი ძალიან ანტიკური, უძველესი და ულამაზესი ქალაქი, რომლის ნაშთები დღესაც არის შემორჩენილი და უკვე გაქრისტიანებულ ამ ქალაქში ძალიან ჩქეფარე ქრისტიანული ცხოვრება დუღდა წმინდა ნიკოლოზის ორივეს დროს და მოგვიანებით ეს ქალაქი დაანგრიეს ჯერ არაბებმა და მერე თურქ-სელჩუკებმა და განადგურეს საერთოდ და დღეს უკვე დემლით სახელით არის შემორჩენილი კი არა, ესე იგი ფუნქციონირებს ეს ქალაქი, ცხოვრობს და ეს ნაშთები როგორც წარმართული, ასევე ქრისტიანულიც აღმოჩენილია და გამოტანილია სააშკაროზე, მათ შორის ის ეკლესია, რომელიც მალევე წმინდა ნიკოლოზის ცხოვრების შემდეგ მალევე ააშენეს მისი რეზიდენციის ადგილას და დღემდე არის ეს ულამაზესი მხატვრობა, მოზაიკითა და თვითონ ტაძარი თავისი არქიტექტურით, თუმცა ის არ ფუნქციონირებს, გასაგებია თურქეთის ტერიტორია და იქ შეზღუდულია ქრისტიანული ღვთისმსახურება. და ეს ორი ცხოვრებაა შეერთებული, იცით ალბათ წმინდა ნიკოლოზის მშობლების შესახებ. ამ დროს აღმოჩნდა, რომ ეს მშობლები არა ამ წმინდა ნიკოლოზისა, რომ ესაც ჩვენ ახლა ვიხსენიებთ, არამედ მეორესი. ისიც რომ ისი იმოგზაურა იერუსალიმში და ისიც მეორე ცხოვრებიდან. ბევრი სასწაული, რომელსაც წმინდა ნიკოლოზს პირველს მიაწერენ, ეს მეორე წმინდა ნიკოლოზისა და ასე შემდეგ. თუმცა ვინც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს ეს ორი ცხოვრება, მაინც ერთი ქრისტიანული ადამიანის ცხოვრებაა, რომელიც სავსეა მნიშვნელოვანი რამით. ეს არის რწმენა და ეს არის მოწყალება. ჩვენ ვხედავთ წმინდა ნიკოლოზს განსაკუთრებული
ესე იგი ხალხის მიერ აქვს განსაკუთრებული ესე იგი მოწიწება და ლოცვითი კავშირი და თანადგომის ესე იგი იმედი ძალიან დიდი, ხომ? აი ეს იმედი სწორედ განაპირობებს მომდინარეობს იქიდან, რომ წმინდა ნიკოლოზია სწრაფად შემწედა, სწრაფად შემსმენელია რა. მას რო ეს ძალა არ ქონდეს და მას რო ეს მოქმედება არ ქონდეს რეალური კავშირი მორწმუნეთთან, მორწმუნეთა ერთად, მაშინ ესეთი დიდი სიხარულის და ესე იგი მსახურების სურვილი არ გაუჩნდებოდა მორწმუნეებს და ვხედავთ რომ მართლაც ის სიკვდილის შემდეგ, ანუ წარსდგენის შემდეგ, განდიდების შემდეგ უფრო მეტ სასწაულს ახდენს ვიდრე თავის ცხოვრებაში. გვახსოვს წმინდა ნიკოლოზი როგორც მფარველი და სვეტი წმინდა ესე იგი სწავლებისა, ქრისტეს მიერი სწავლებისა. ნუ ესეც გადმოცემა დოკუმენტურად არ არის აღნიშნული იმ ოქმებში, რომელიც შემორჩენილია პირველი მსოფლიო კრების, რომ ის მონაწილეობდა მართლა მსოფლიო კრებაზე. თუმცა ეს არის კეთილშობილური გადმოცემა, რომელიც შეგვიძლია მივიღოთ არა როგორც რაღაც აუცილებელი და უტყუარი დოკუმენტი, მაგრამ როგორც კარგი, სერიოზული ესე იგი ერთ-ერთი სახე მისი ცხოვრებისა და მისი პიროვნებისა, რომ ის ესე იცავდა მართლმადიდებლურ სწავლებას, კონკრეტულად ქრისტოლოგიას. ეს არის ამბავი, როცა არიოზი, რომელიც ამბობდა, რომ პირველ მსოფლიო კრებაზე, რომელიც ამბობდა, რომ ღმერთი კი არ გაანკაცდა, არამედ ადამიანი ქრისტე გახდა ღმერთი. ანუ ღვთაებრივ წარმომავლობას უარყოფდა არიოზი და სულ ადამიანურად ფიქრობდა, როგორ შეიძლება ღმერთმა ადამიანური ბუნება მიიღოს. უფრო ადვილია ადამიანის გონებისთვის გასაგებად, რომ ადამიანი განიხვდო, რა ისეთი ადამიანი გახდა და ისეთ წვერვალს მიაღწია, რომ მისი ბუნება არის განხრთობილი და ყველაზე მაღალი არსებაა ქმნილებათა შორის. ამიტომ აი პირველი მსოფლიო კრება სწორედ ამას დაეთმოდა. ამის გამო მთელი ჩვენი სარწმუნოება ესე იგი გაუკუღმართდებოდა და არს თავის შინაარს კარგავდა, ვინაიდან უმთავრესი სწავლება ქრისტიანობის არის ის, რომ ქრისტე გაანკაცდა. ანუ ღმერთი სამ ჰიპოსტასური ერთბუნებიანი ღმერთი მეორე წევრი ძე იღებს ადამიანურ ბუნებაც, რაცა კაცობრიობა ცოდვისგან გამოიხსნას და პირვანდელ სახეს დაუბრუნოს. მას ესე იგი დაცემული ბუნება ესე იგი აღადგინოს ადამიანში ღვთაებრივი ბუნება. და აი ეს ღვთაებრივი ხატი აი ასე წინააღმდეგობის დროს სწორედ ნიკოლოზმა ესე იგი ხელი გაარტყა არიოს იმ ბილწებისთვის, რომელიც მან წარმოთქვა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიმართ, რომელიც გამოიხატებოდა იმაში, რომ არა ღმერთი გააჩინა, არამედ ჩვეულებრივი ადამიანი ქრისტე. და ამიტომ ისიც ჩვეულებრივი ქალია, როგორც სხვა დანარჩენი ქალები. და ეს წესი, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, რომ დაერღვა ბუნებითი წესი და ქალწულმა მუცლად იყო ღვთაებრივი სიტყვა და ქალწულმავე შვა და დარჩა კვალად ქალწულად, სწორედ ამას ეწინააღმდეგებოდა არიოზი. თუმცა ეს ამბავი, რომელსაც ახლა ვყვები, რომ ნიკოლოზმა ხელი გაარტყა არიოს არის გვიანდელი, თუმცა იკონოგრაფიაში ეს აისახა და ჰიმნოგრაფიაშიც აისახა, მაგრამ ნუ მაინც გვიანდელია, ზუსტი ინფორმაცია, ამის ზუსტი ესეთი ტექსტუალური დოკუმენტური მასალა ამის შესახებ არა, როგორც ვამბობ, ეს არის ზღაპრული გადმოცემა. შემდეგ მას ჩასვავენ დილეგში, ვინაიდან არ შეიძლება რომ ეპისკოპოსმა ნებისმიერ ადამიანს, ვინც არ უნდა იყოს და როგორც ცოდვილიც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იმკრეხელოს ხელი გაარტყას
და აყარეს მას პატივი საეპისკოპოსო და ჩასვეს ციხეში. და იმავე ღამეს გამოეცხადათ მღვდელმთავრებს, კრების წევრებს, რომ ქრისტე მოდის და აწვდის სახარებას ძალე მხრიდან, მეორე მხრიდან დედა ღვთისმშობელი მოდის და აცნობს ომოფორის შესამოსელია მღვდელმთავრების. და ეს იკონოგრაფიაში თქვენ ნახავთ და თქვენც რო იცოდეთ, აქეთ მაცხოვარია, იქით ღვთისმშობელია და ყოველთვის არის ხოლმე კითხვა რას აკეთებენ ისინი მასთან და სწორედ ამის გამო მხატველია ეს რომ ის რომ ვინც თქვენ განკვეთეთ და კანონით მართლა ესე იყო განსაკვეთი სამღვთო მადლით ის არის პატივგებული და უკან უბრუნდება მთელი და ამის გამო მას გამოიყვანენ და იგივე სამღვდელმთავრო ესე იგი რეგალიებით შემოსავენ მას ეს კეთილშობილი გადმოცემა როგორც გეუბნებით, მაგრამ ის თავარი ამაში ის არის, რომ ნიკოლოზი იყო ამ რწმენის დამცველი. ანუ რწმენას დაცვა უნდა, ჩვენ ხანახან გვიყიჟინებენ დღეს, რომ რათ უნდა ეკლესიას დაცვა, ეკლესია თავისი დაიცავს თავის თავს და ღმერთია მისი დამცველი. საკურველია ღმერთია მისი დამცველი, მაგრამ ღმერთი არაფერს არ აკეთებს ადამიანის გარეშე. ღმერთი აკეთებს ჩვენი ხელით. ის ჩვენი ხელით აკეთებს კეთილ საქმეს. ან გააკეთებს და მე ვიქნები ღვთის მადლის გამტარებელი. ან და წამართმებს ამათ და მისცემს სხვას, მაგრამ იმას მაინც გააკეთებს, როგორც სხვისი ხელით გააკეთებს, მაგრამ ადამიანმა უნდა გააკეთოს თავის გასაკეთებელი. ჩვენ ყოველთვის უნდა დავიცოთ ჭეშმარიტი სიტყვა. აი პირველ სოფლიო კრებაზეც ეს ჭეშმარიტი სიტყვა რომ დაცულიყო, ჩვენ დღეს გვექნებოდა არა ესეთი ეკლესია, არამედ სულ სხვანაირი და ძალიან ღარიბი და მოწყვეტილი საღმრთო მათს, იმიტომ რომ ღმერთის განკაცება მთავარი ჩვენ რა არის ის რაც ადამიანის გონებამდე ვერ აღწევს. ადამიანს აქვს ესეთი ბუნება, რომელსაც ქვია ბუნებითი რწმენა. რა არის ბუნებითი რწმენა? ეს რელიგიათმცოდნეობაში ძალიან ცნობილია. ადამიანს რაღაც რომ დაიბადოს ანტარქტიდაზე და კაცი რო არ ყავდეს ნანახი, არაფერი არ იცოდეს, მაინც დაიწყებს ზებნას ღმერთის. სხვათა შორის იმ ათეისტებს, რომელსაც უნდათ დაემტკიცებიათ, რომ რელიგია არის კულტურის ნაწილი, ანუ ადამიანი განვითარდა, ხო? და მას კულტურასთან ერთად დაიწყო რაღაც მაღალ მიღმიურ სამყაროზე ფიქრი და აქედან მოდის, თქვათ, აქედან მოდის რელიგიის კულტის მსახურებაც. იგივეს ამბობს ფროიდიც. ფროიდი უარეს ამბობს კიდევ, რომ მამა მოკლეს, შეჭამეს, მე ეწყინათ რომ ესე გააკეთეს და დაიწყეს ტირილი და დაიწყეს მსახურება ღვთის. ნუ რაღაც ბოდვა გასაგებია, მაგრამ ადამიანში ეს ლტოლვა რელიგიური სულ ყოველთვის არის. ეს ბუნება ამისი, როგორი ბუნებაც არის, სხვადასხვა გრძნობები და ბუნებები, სიყვარული თქვათ, ხო? აი ესეთი ბუნების ნაწილია, რომ უნდა მიღმიური სამყარო ძიებაში იყოს. და ამ ძიებაში არის ბუნებითი ძიებითი ფორმები, რომლითაც ადამიანი აღწევს ძალიან მაღალ სიმაღლეს. აი როგორიცაც მიაღწიეს თქვათ ანტიკურმა ფილოსოფოსებმა, ხო? არისტოტელე იქნება ეს, სოკრატე იქნება თუ პლატონი იქნება, იგივე რომში მარკუს ავრელიუსი იქნება თუ სხვანი, ხო? მაგრამ ეს არის ადამიანური სიბრძნე. აი რასაც ადამიანური ბუნებით რწმენით ვერ მიიღებდა, ეს არის ყოვლადწმინდა სამების შესახებ სწავლება, რაც ჩვენ გვაქვს, ქრისტეს განკაცება და მტრეთით აღდგომა, აი უпростоრე ჯვარცმა. ესე იგი, როგორ შეიძლება ღმერთი ჯვარს ეცვას, აი წარმოუდგენელი რამეა ყველასთვის და ყოველთვის. ამიტომაც აი დღეს მაგალითად ყველაზე რთული გასაგები არა ქრისტიანებისთვის, სწორედ ის არის, როგორ შეიძლება ღმერთი გახდეს ადამიანი და მერე თან ჯვარს ეცვას.
თუ ის ღმერთი ადგეს და პირდაპირ გამოუსწოროს ადამიანს ბუნება, თქვა დაარღვია ადამიანმა ბუნება, თვითონ ადგეს და გამოუსწოროს ეს ბუნება და არ ამხელა რაღაც ისტორია არ შექმნას, ხო? 1000 ესე იგი ურთულესია და ეს მხოლოდ გამოცხადებით მოგვეცემა. აი ჩვენ მოგვეცა სწავლება სამების შესახებ, ქრისტეს განკაცების შესახებ, ჯვარცმისა და აღდგომის შესახებ, სწორედ გადმოცემით, განცხადებით. მაცხوارი გახსოვთ ამობს, რომ ვერაფერს ვერ გაიგებდი თქვენ მოციქულებს, თუ არა განგიცხადოს მამამან ჩემანს ეცათა. შენ თუ ეს გულში არ გაგეხსნა, ჯერ მოგეცა მოციქულებს მისცა, ხო? მოევლინა მაცხوارი და შემდეგ უკვე თვითეულ ჩვენთაგანს კი ბევრი შეიძლება ტრადიციით მოვედით ეკლესიაში, მაგრამ ეკლესიაში როცა გავიგეთ ეს და დავრჩით მაინც აი ამ სწავლებაში, რომელიც როგორც პავლე მოციქული ამბობს, ცდუნება ებრაელებისთვის და სიგიჟეა ბერძნებისთვის. იმიტომ რომ ბერძნებში იგულისხმება სიბრძნე და ებრაელებში იგულისხმება სწორი, ესე იგი ჭეშმარიტი ღმერთზე სწავლების ფლობა, ხო? ამას ებრაელებს ეს პრეტენზია ჰქონდა და დღემდე აქვთ, ხო? ანუ სიგიჟეა ის, რასაც ქრისტიანობა ლაპარაკობს. მაგრამ რეალობა, რომ ქრისტიანული ეკლესია კიდევ უფრო იზრდება და ამ 20 საუკუნე არაფერი მოსვლია და უფრო ყველაზე დიდია და ყველაზე მრავალრიცხოვანია და კიდევ უფრო მეტ ადამიანის გულს იცავს. მაგრამ თავარი არის ეს, რომ ეს მოგვეცა ჩვენ ღვთისაგან. და აი ეს რაც მოგვეცა ჩვენ, რომელიც ჩვენ ვერ მივხვდებოდეთ და რომლის გონების მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა წმედითი ნაწილით არის შესაძლებელი მისი შეცნობა, არა რაციო, როგორც გონება, რომელიც მოქმედებს მათემატიკურად და ყველაფერს თulis და ყველაფერს ლოგიკაში აჩენს, იმიტომ რომ რაციო მუშაობს იმ ინფორმაციით, რომელიც მიღებული აქვს ემპირიული სამყაროდან და ამიტომ ამაზე მუშაობს, რა ცოდნაც მას გააჩნია და ქრისტეს მოაქვს ღვთაებრივი ცოდნა. და ნებისმიერ რელიგიას რო გადახედოთ, იქ ძალიან ადამიანურია ყველაფერი, ძალიან გასაგებია. რატო არის მუსულმანი ესეთი? იმიტომ გასაგებია, მარტივია. არა აქვს ამ ხელახთვისმეტყველება, რომ ღმერთი შეიძლება გაანკაცდეს და ჯვარზე გაეკრას და ვიღაცა ხალხი მივიდეს და აფუთხოს. წარმოიდგინეთ, ხო? წარმოუდგენელია მუხამედს რომ ეს გაუკეთოს ვინმე, ხო? იმიტომ რომ იქით გაუკეთა ყველას ყველაფერი. ხო? და აი ეს მოგვეცა და ამას უნდა დაცვა. აი ამ რწმენას უნდა დაცვა. რწმენას უნდა დაცვა, რასაკვირველია, არა რაღაც ხმალამოღები და ვიღაცის თავში რტყმევით. არამედ რწმენას უნდა დაცვა ჩვით შიგნით ეკლესიაში, ჩვენ ჭეშმარიტების დაცვა ჩვენ თავში გვაქვს. ჯერ კარგად უნდა ვიცოდეთ და რა უნდა დავიცვა და ჩვენი გული უნდა იყოს თანხვედრაში აი ქრისტეს მიერი სწავლებისა. და ეს იყო ნიკოლოზის და პირველი მსოფლიო კრების უამრავი იმის, რა ქვია, მამის, ესე იგი თავარი დამსახურება, რომ ეს მოახერხეს მას. თუმცა, აი წარმოიდგინეთ, ცოტა გამიგრძელდა ლაპარაკი, მაგრამ მაინც. თუმცა, აი პირველ მსოფლიო კრებაზე ამდენია, მე მგონი 118 მამა იყო ერთად შეკრებილი. ეს მოახერხეს, რომ ეს დაეცვათ და ყველა როცა წავიდნენ თავთავიან ეპარქიებში, ვეღარ დაიცვეს ჭეშმარიტება. ანუ ადამიანებმა, იმ ხალხმა, მთავრებმა, დიდებულებმა, დიდგვაროვნებმა თავისი იძლიეს და ვერ ხვდებოდნენ, ვერ უხსნიდნენ, რატო შეიძლება რომ ღმერთი განკაცდეს. და ამიტომაც ბიზანტიის ამ ეპოქაში, ეს არის მე-4 საუკუნე, არიანული მწვალებლობა კიდე ერთი საუკუნე გაგრძელდა და ვერ მოახერხეს ამის, ესე იგი ხალხამდე მიტანა. შემდეგ მოხდა მეორე კრება, ეს უკვე 391 წელია, შემდეგ მესამე ისევ ქრისტეოლოგიური საკითხებია, შემდეგ მეოთხე ისევ ქრისტეოლოგიური, ანუ ქრისტეზეა სულ ლაპარაკი. ვინ არის ქრისტე? და ასე შემდეგ. და თან ყველაზე მთავარი ის არის ამაში, რომ ეს კრებები სულ ამტკიცებს ქრისტეს ადამიანურ ბუნებას. დღეს ხო გვაქვს ჩვენ ესე, რომ უნდა დავუმტკიცოთ ხალხს, რომ ქრისტე არის ღმერთი და ჩვენ იმ ეპოქაში არავის არ ეპარებოდა, რომ ღმერთია ქრისტე, მაგრამ აი რომ ადამიანია სრული,
აი ამას ვერ გებულობდნენ ვერავინ და უჭირდათ ადამიანური გონებით გაგება, როგორ შეიძლება ღმერთმა სრულად მიიღოს ადამიანური ბუნება. აი მაგალითად კრიშნა ინდუიზმის ერთ-ერთი განხრა, სადაც ესევე ღვთაება კრიშნა ჩამოვიდა ადამიანური ბუნება მიიღო და რაღაცები გააკეთა, მე დაბრუნდა ისე უკან, როგორც ადამიანური ეს უბრალოდ მოჩვენება იყო, როგორც ლანდი ისე. და აქ სხვა რამეა, ქრისტე ადამიანური ბუნება სრულად მიიღო და ისე მიიღო, რომ მან არ განეშორა იგი. არ განაშორა. დღეს ქრისტე არის სხეულებრივად. ანუ იგივე სხეული აქვს, როგორც ვთქვათ ჩვენ. და ეს არის სიდიადე ადამიანისა. აი ჩვენ თანამედროვე ევროპული ფასეულობა, როცა ლაპარაკობს ადამიანის ღირსებაზე და მის პატივზე, საფუძვლად ქრისტიანული ადამიანი უდევს. არა ინდუსური ადამიანი არდევს იქ და არა სხვა ნებისმიერი, ესე იგი, ადამიანური აზროვნების ადამიანი, საერთოდ არ უდევს. არც თუნდაც ბერძნული, არც რომაული. იქ არის ქრისტიანი, რატო? იმიტომ რომ ეს პატივი ადამიანის არის აყვანილი ღმერთამდე. იმიტომ რომ ღმერთის სახე აქვს ყველა ადამიანს და ეს თქვა ქრისტემ. ერთქვა მარტო მოვიდა და თვითონ მიიღო და არ განეშორა. და ამიტომ არის ადამიანი ამ პატივში. თორე ჩინელისთვის ადამიანი არის ვირის ბეწვი კუძზე. აი ესე უყურებს ის ადამიანს. ის ადამიანი არაფერი არ არის. ადამიანი არის ნაწილი ამ სამყაროში, როგორც ფოთოლია და მატლია ისე ადამიანიც. და ჩვენთან როგორ შეიძლება რომ ადამიანი შეიძლება რამე შეადარო. წარმოუდგენელი რამე. ამიტომ მას ეს პატივი ღმერთმა მისცა. თუ გახსოვთ სახარებაში ამბობს რომ რაოდენი ამას უყავით, იგი მე მიყავით. რატო ამბობს ამას? იმიტომ რომ მე ვარ ის ჩემი სახე აქვს. ნებისმიერ რაღაც ადამიანურ თქვათ გარეგნობას და მიუხედავად. ყოველი ადამიანის შვილი არის ადამიანი და ღვთაებრივი ხატებაა მასში. ხოლო ეს იმას არ ნიშნავს, რომ ღვთაებრივი ხატება რო არის, ეს შეიძლება შეინარჩუნოს. ღვთაებრივი ხატება შეიძლება ისე გაუკუღმართეს და დაეცეს, რომ არა თუ ადამიანი, არამედ მაიმუნიც არ იყოს. თავისი მოქმედებით. იმიტომ რომ მაიმუნი ბუნებითად მოქმედებს და ადამიანს შეუძლია რომ საშინელებები აკეთოს და ვხედავთ მე-20 საუკუნეში რეები აკეთეს ადამიანებმა სხვადასხვა იდეის და თავისი ესე იპოხონდრიების თავზე მოხვევის გამო. ხო? ასეულობით მილიონი ადამიანი ჩახოცეს და მოკლეს და აწამეს. ესე გრძელდება დღესაც. ღმერთმა დაგლოცოთ წმინდა ნიკოლოზი იყოს ჩვენი მფარველი. სხვათა შორის რომ ვიცოდეთ წმინდა ნიკოლოზი არის ჩვენი ეკლესიის მფარველი და წმინდა გიორგი არის ჩვენი ერის მფარველი და ეს ჩვენი მოწიწება და მისდამი უდიდესი სიყვარულის გამოვლინებაა. ასე რომ ნიკოლოზი არის ჩვენი რწმენისა, ჩვენი ეკლესიის რწმენის დაცვის და ესე იგი აღრმავების სადარაჯოზე და ეს ყოველთვის დაგვეხმარება ამ საქმეში. ღმერთმა გაგახაროთ ბედნიერები გამ. ყველა ნიკოლოზს განსაკუთრებულად უვოცი.